Mogesano vid qualachem megobrebo video lessons-ze me var mishom. Da dges me minda gastavlot tu rogor unda tsavshalot iseti faylebi, romlebits arishleva. Magalitad, pirval rishi gaqvnat control paneli. Shevidet uninstall programs da virtchot asatvat Camtasia Studio 8. Davajirot uninstall. Davajirot yes. Da vnakhot asatvat shevzlebt tu ara amis tsashlas chovlebrivi gzit. დავაჭიროთ ისევ და ისევ ეს გახსნილ ფანჯარაში. და როგორც ხედავთ, ჯერჯერობით მიმდინარეობს წაშლა, ასე თქვა, ძალიან დიდი წარმატებით, თუმცა შემდგომში აგდებს, როგორც ხედავთ, error code, რომელიც მიემართება 19-13-ისკენ კოდისკენ. დავაჭიროთ retry, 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 როგორც ხედავთ, არანაირად არ გამოდის, ასე თქვა, პროგრამის წაშლა არ აუშავს. ასეთ შემთხვევაში ჩემო მეგობრებო, თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ ვერანაირად პროგრამის წაშლა, ჩვენ გამოგგება პროგრამა Uninstall Tool. პირველ რიგში გავხსნათ Uninstall Tool, მის გადმოსაწერ ლინკს მე აუცილებლად მიუთითებ ვიდეოს აღწერაში. ამის შემდგომ ავირჩიოთ სასურველი პროგრამა, იგივე Camtasia Studio და ვაჭიროთ Uninstaller. ესეც ასე. და აი აქ ჩემო მეგობრებო, როცა ავირჩიოთ Camtasia Studio 8-ს, დავაჭიროთ Uninstall. ანუ uninstall უკაცრავად. თქვენ როგორც გინდათ ისე დაუძახეთ, ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ მომენტისათვის. და ვნახოთ ამჯერად შევძლებთ თუ არა, ასე ვთქვათ, ამ პროგრამის წაშლას. uninstaller-ით, მეგობრებო, რომელიც გვეხმარება ასე ვთქვათ პრობლემური პროგრამების წაშლაში, რომელიც უარს ამბობენ ჩვენი კომპიუტერიდან გაქრობაზე. როგორც ხედავთ, ჯერჯერობით ახაც ყველაფერი კარგად მიდის. თუმცა როგორც ხედავთ, ისევ და ისევ ეს კოდი ამოაგდო. გავთიშოთ, როგორც ხედავთ, აქაც არაფერი არ გამოვიდა და ამ მომენტისთვის ჩემო მეგობრებო, ამ პროგრამას გააჩნია გენიალური სისტემა, რომელსაც ჰქვია force removal of all traces. დავაჭიროთ ამ გრაფას და დავაჭიროთ yes. როგორც ხედავთ, უკვე ყველანაირ ფაილს აქ, ასე ვთქვათ, ხსნის კოდირებას, ყველანაირი პრობლემას ერევა ჩემო მეგობრებო და იშლება ეს პროგრამა ავტომატურად. რის შემდგომ და ჩვენ უბრალოდ უნდა დავაჭიროთ finish და დავველოდოთ, ასე ვთქვათ, პროგრამის წაშლა ჩვენი კომპიუტერიდან. როგორც ხედავთ, ნელ-ნელა უკვე მიიწევს პროგრესი, ასე თქვა, ჩვენი პროგრამის წაშლისა, წინ და წინ. ეს პროგრამა Uninstall Tool ჩემო მეგობრებო არის გააქტიურებული, გამომდინარე იქიდან, რომ მე მოუძებნე სრული პაკეტი და ეს არის უახლესი ვერსია, თუ არ ვთვლები 3-5 ვერსია, ეს არის დღეისათვის ბოლო ვერსია ჩემო მეგობრებო, რომელიც მოიძებნება ინტერნეტში და არის სრულიად უფასო, რომლის ლინკსაც აუცილებლად დავდებ ვიდეოს აღწერაში. და იმედია გამოგადგებათ ასეთი პრობლემების მოგვარებაში. როგორც ხედავთ, ნელ-ნელა წინ და წინ მიიწევს, ასე თქვა, ჩვენი Camtasia Studio-ს წაშლა. და არანაირი პრობლემას არ აგდებს ჩვენ და ასე თქვა, საკეთილ დღეოთ. გამომდინარე იქიდან, რომ თუ პრობლემა ამოაგდო, სამწუხაროდ მოგვიწევს უკვე სხვადასხვანაირი, ასე ვთქვათ, რთული მეთოდების ჩატარება იმისათვის, რომ ჩვენ მოვახერხოთ Camtasia Studio 8-ის წაშლა. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ მე მინდა Camtasia Studio სხვა ვერსია დავაყენო ჩემო მეგობრებო, ჩემს კომპიუტერზე და როდესაც მომიდომი ამ ვერსიის წაშლა, სამწუხაროდ ჩემო კომპიუტერმა უარი განაცხადა, ასე ვთქვათ, პროგრამის წაშლაზე, მაგრამ მოუძებნე, ასე ვთქვათ, ალტერნატიული ხერხი და მაინც ვაიძულე პროგრამას, რომ გამქრალიყო ჩემი კომპიუტერიდან. ასევე ვიმედოვნებ იმას, რომ ასეთი ხერხი თქვენს გამოგადგებათ და მოიშოროთ ისეთ პროგრამებს თქვენი კომპიუტერიდან ძალიან მარტივად, რომელიც არ ქსიამოვნებს. არ ქსიამოვნებთ. ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია დავაჭიროთ removal log და როგორც ხედავთ, ყველა ის ფაილი ჩემო მეგობრებო, სადაც იყო პრობლემა Camtasia Studio-სთან დაკავშირებით, როგორც ხედავთ, ამოაგდო და ეს პრობლემები მოაგვარა და წაშალა კიდეც პროგრამა. ამის შემდგომ უბრალოდ უნდა დავაჭიროთ close და ესეც ასე პროგრამა გაქრა ჩვენი კომპიუტერიდან. თუ არ გჯერა, შეგვიძლია შევამოწმოთ, დავაჭიროთ control panel, uninstall program და როგორც ხედავთ, Camtasia Studio არანაირად აღარ არის ჩვენს კომპიუტერში. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.